წლის რესურსების დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ქუთაისში დასუფთავების აქცია მოეწყო. ეს სპეციალური სერვისების თანამშრომლებმა მდინარე რიონის ფერდობები დაასუფთავეს. აიბის თანამშრომლებმა სანაპიროები პოლიეთილენისა და სხვა საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან გაწმინდეს. ორგანიზაციის გენერალური დირექტორის გელა გაგუას თქმით, მსგავსი სახის აქციები ქალაქში პერმანენტულად ტარდება. 22 მარტის წლის საერთაშორისო დღეს 1993 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურმა ასამბლეამ დააწესა. მისი მიზანია მსოფლიო საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენოს, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი პროდუქტია სასმელი წყალი კაცობრიობისათვის და რა დიდი მნიშვნელობა ენიჭება წყლის რესურსების მორთხილებასა და დაცვას. გაეროს შემუშავებული აქვს ასევე სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც 2030 წლისათვის მსოფლიოში სუფთა წყალზე ხელმისაწვდომობა ყველას უნდა ჰქონდეს. როგორც მოგეხსენება, ჩვენი სამსახური პერიოდულად აკეთებს მსგავს აქციებს. დღეს მტკნარი წყლების დაცვის საერთაშორისო დღეა და მიუსადაგეთ ეს აქციაც. ვასუფთავებთ ჯაჭვის ქედის მიმდებარე ტერიტორიას, რიონის ნაპირებს. რამდენიმე თვის წინ გავწმინდეთ, ჩავატარეთ ანალოგიური აქცია და დღეს ისევ დანაგვიანებული არე და მინდა მოუწოდო მოქალაქეებს, საზოგადოებას უფრო მეტი პასუხისგებლობით მოეკიდონ ამ საკითხს და მოგადაყრიან რიონის მდინარეში ნარჩენებს.